ჩვენ ყოველდღიურად ვღებულობთ სხვადასხვა სახის ინფორმაციას მედია საშუალებებიდან, ახლობლებიდან, სოციალური ქსელიდან. ასეთი ზღვა ინფორმაციის პირობებში ძალიან რთულია განსაზღვრა, რომელი მათგანი შეესაბამება სიმართლეს. მოდი ერთად ვიფიქროთ, თუ ვის შეუძლია ზღვა საინფორმაციო მორევში ერთმანეთისგან გაარჩიოს თეთრი და შავი. დღეს ხშირად გაიგონებთ სიტყვა მედია წიგნიერებას. მოკლედ რომ ახსნათ, მედია წიგნიერება არის მესიჯების მიღების, შეფასების, ანალიზის და კრიტიკულად აზროვნების უნარი. მედია წიგნიერი ადამიანი სისტემატურად და ადვილად თანამშრომლებს ყველა სახის მედია საშუალებასთან. ეს იქნება სოციალური ქსელი თუ ტელევიზია. მას შეუძლია ინფორმაციის გადამუშავება, შეფასება და ამ ინფორმაციის სხვისთვის თავისუფლად გადაცემა. ევროკომისია მიიჩნევს, რომ მედია წიგნიერებას აქვს სხვადასხვა განზომილება, სხვადასხვა ტიპის მედიასთან ურთიერთობის უნარი, გაზეთებიდან ონლაინ სივრცემდე, შინაარსის სანდოობის შეფასების უნარი, მედიის სხვადასხვა ფორმის აქტიური გამოყენება, შინაარსისადმი კრიტიკული მიდგომა, მედიის შემოქმედებითად გამოყენების უნარი. რატომ არის საჭირო მედია წიგნიერება? მედია წიგნიერება დაგეხმარებათ თავიდან აიცილოთ დეზინფორმაცია. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ახლა, როდესაც ჩვენ გარშემორტყმული ვართ უამრავი სხვადასხვა წყაროებით და მათგან სწრაფი და ხელმისაწვდომი ინფორმაციით. ჩვენ ხშირად შეგვხვედრია საეჭვო შეტყობინებები, მაგალითად COVID-ის შესახებ. ადამიანებს, რომლებსაც შეუძლიათ შინაარსის ანალიზი, გაუადვილდებათ სიცრუის გარჩევა და არ წამოეგებიან გამიზნულ თუ უნებლიე ჭორებს. რომელ წყაროს შეგვიძლია ვენდოთ? არ არსებობს უნივერსალური გზა იმის გასარკვევად თუ რომელ წყაროს შეგვიძლია ვენდოთ, მაგრამ მედია წიგნიერი ადამიანი აუცილებლად მიხვდება გამოყენებული ინფორმაცია ეყრდნობა თუ არა რომელიმე სანდო წყაროს. რამდენიმე რჩევა მედია წიგნიერებისა და მედია მოხმარებისთვის. შეამოწმეთ თქვენი ინფორმაციის წყარო. ნუ ენდობით ყველაფერს, რასაც ხედავთ ან კითხულობთ ინტერნეტში. დარწმუნდით, რომ წყარო სანდო და დამოწმებულია. განავითარეთ კრიტიკული აზროვნება. ინფორმაციის ანალიზისა და მისი სანდოობის შეფასების უნარი მნიშვნელოვანი უნარია ჩვენს დროში. ბრმად ნუ მიიღებთ ინფორმაციას, დასვით კითხვები და მოძებნეთ დამატებითი წყაროები. არ დაიჯეროთ ყველაფერი, რასაც კითხულობთ სოციალურ მედიაში. სოციალური მედია შეიძლება ძალიან სასარგებლო იყოს ინფორმაციის გასავრცელებლად, მაგრამ დაუყოვნებლივ ნუ დაუჯერებთ ყველაფერს, რასაც იქ ხედავთ. ბევრმა მომხმარებელმა შეიძლება გაავრცელოს ცრუ ინფორმაცია. ყურადღება მიაქციეთ მედია განათლებას. კურსები და ონლაინ ტრენინგები აუცილებლად მოგაწვდიან შესაბამის ცოდნას. ყურადღება მიაქციეთ თქვენს ემოციებს. მედიის მოხმარებამ შეიძლება გამოიწვიოს ძლიერი ემოციები და ამან შეიძლება გავლენა მოახდინოს თქვენს დამოკიდებულებაზე კონკრეტული ინფორმაციისადმი. შეეცადეთ იყოთ ობიექტური და არ მისცეთ უფლება თქვენს ემოციებს ხელი შეუშალოთ ინფორმაციის ანალიზს. ხარი დაუჭირეთ დამოუკიდებელ ჟურნალისტიკას. დამოუკიდებელი ჟურნალისტიკა მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია დემოკრატიული პრინციპებისა და ადამიანის უფლებების მხარდასაჭერად. მასობრივი ინფორმაციის საშუალებები ძალიან დიდ გავლენას ახდენენ ადამიანის აზროვნებაზე. მათ შეუძლიათ შეცვალონ ჩვენი დამოუკიდებულება, თუნდაც არჩევნებზე გადაწყვეტილების მიღების დროს. დაგვარწმუნონ ისეთ ინფორმაციაში, რომელიც მცდარია, მაგრამ ვაღიაროთ, რომ ეს ინფორმაცია მართალია. ჩვენ ინფორმაციას, როგორც ვთქვით, ვღებულობთ სხვადასხვა საშუალებებიდან. მედია წიგნიერი ადამიანი ამ ინფორმაციებს კარგად ღებულობს, აანალიზებს და როგორც უკვე გითხარით, აწვდის სხვას. ინფორმაცია შეიძლება იყოს სასარგებლო, მაგრამ შეიძლება მან ძალიან დიდი გავლენა მოახდინოს უარყოფითი კუთხითაც. ამიტომ აუცილებელია ადამიანმა შეითავისოს ის უნარჩვევები, რაც აუცილებელია მედია წიგნიერებისთვის. ამის გაკეთება კი თქვენს თავისუფლად შეგიძლიათ.